ანუ მეორე ნაწილი, რაც პირველ ნაწილში გამომრჩა, არის რომ ეს ბოილერი ასევე არის სახლის წყლის გამაცხელებელი. მარტო გათბობისთვის არ გამოიყენება შხაპის და ასე შემდეგ, თბილი წყლისთვის ასევე. და სისტემა არის შემდეგნაირად დაწყობილი. ცივი წყალი შემოდის და შედის ბოილერში. აი ეს ვალვი ასავსები ვალვი არ არის. აი მეორე არის ასავსები. ეს უბრალოდ წყლის გამტარია. შედის ბოილერში. შიგნით არის ქოილი, გაცხელდება და გამოდის მეორე მხარეს. აი აქ. ეს არის მეორე მხარეს. გამოდის და შემდეგ უკვე მიდის და უერთდება სახლის სისტემას. რაც შეეხება ამ ბოილერის შემთხვევაში, supply არის აი ეს, რომელსაც შემოხვეული აქვს ასბესტი, სპეციალურად არის დატოვებული. და ეს არის supply, მხოლოდ ერთი გამოდის. Returns რაც შეეხება არის უკან, სადაც არის პამპი დამაგრებული. ეს არის return-ი უკან. ეს კი არის automatic water feed-ი. და მოგვიწევს ასე ვთქვათ, აი ამ ვალვის გახსნა, თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ. რაც ასევე არ არის კარგ მდგომარეობაში. ტენკზე გამოყენებული არის არასწორი ვალვი. აქ არის საჭირო სპეციალური ვალვი. ნუ ამ შემთხვევაში ჰორიზონტალურ პოზიციაში პრინციპში მნიშვნელობა არ აქვს. როგორი ვალვი იქნება, იმიტომ რომ მაინც არ ემუშავებდა. უნდა იყოს ვერტიკალურ პოზიციაში. Tiger loop-ის შემთხვევაში დაუმწვარი დიზელი უნდა დაბრუნდეს უკან და ბრუნდება აი აქ და არ არის საჭირო რომ ბოლომდე მივიდეს ტენკამდე. Სადარ. ნახოთ. ფილტრი როგორ ჩანს გამოცვლი. რაც შეეხება როგორც წესი ნაზალი, რომელიც ამის ზონის არის დატოვებულია. მეორე ნაწილი.